ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა, მადლობა ბატონო ჩიკილაშვილს, რომ ეს დაადასტურათ, ეს კიდევ ერთხელ ჯერჯერობით გარეთო, როგორც ხედავთ, მაინტერესებს სპორტკილებით აქედან გამოთრევენ ეს კომიტეტიდან, სესიიდან, თუ სახშეო მიორდებიან გოგახაჩიძე ოჯახივით და 6-10-ზე გააკეთებენ ამას. ამიტომ ნუ გადააქცევენ თავ პროკურატურას ცირკას, ასე ვთქვათ, ნუ დაიმსგავსება ცირკის დირექტორს და იმოქმედოს ადეკვატურად.